გიყვარს სუკულენტები. სუკულენტომანი ხარ და ამ სიყვარულით ხარ შეპყრობილი? მაშინ მოკალათი კომფორტულად და გამომყევი. დიდი სიამოვნებით დაგათვალიერებინებ ამ ულამაზეს სუკულენტების ბაღს. მე ლუკი შავარ და ეს ჩემი ბლოგია. გახდეთ ჩემი არხის გამომწერი და დამილაიქე ვიდეო. ახლა კი შევიდეთ სამოთხის ბაღში. სულ ახლა ხან ვეზიარე, რომ იტყვიან ამ ხელოვნებას და შეხედეთ, რომ არ გაგიზიაროთ, არ შემიძლია. ისეთი ულამაზესები არიან, რომ პირდაპირ არ ვიცი. ყველა ისე ჯანსაღად და ჯამრთელად გამოიყურება. ესენი საერთოდ ყვავილობენ, უყურეთ რა. უამრავია. ალბათ წლები დაჭერდა ამის მეპატრონეს აი ამ ყოლაფრის გასაკეთებლად და ვინც საერთოდ ერკვევი თამაში, ალბათ დამეთანხმებით კიდეც. როგორც ამ სახლის და ამ ბაღის მეპატრონემ ამიხსნა, აი ეს ხე არის იშვიათი ჯიშის ევკალიპტი, რომელიც მე თვითონაც რაღაცა აქ პირველად ვნახე ესეთი ევკალიპტი. აი მე როგორ დაგანახოთ ესეთი ევკალიპტი, ნამდვილად არ მინახი არსად. აი რაღაცა ესეთია. სუკულენტებთან ერთად ამ ლამაზი ბაღის მეპატრონე ესეთი სხვა ჰობიც გააჩნია, ესეთ ძველ ნივთებს ინახავს. მე დეკორაციისათვის იყენებს ხოლმე. ხო, ნახეთ, როგორი სილამაზეა. ეხა დარწმუნებული ვარ, ვისაც სუკულენტები უყვარს და ამას უყურებს, აუ მინდა ეგეთი შეძახილები გაქვთ აბსოლუტურად ყველას, იმიტომ რომ მეც კი აქ რომ აი მე შეხედე სიტყვები მიწყდება ხოლმე, იმიტომ რომ აი ამხელა სილამაზეს რომ დაინახავ. შეხედეთ რა. რა უნდა თქვა? აბსოლუტურად ვერაფერი. წეღან მაცინებდა რომ აი ამასო, ამას არ ეხა ეს განახოთ როგორი ლამაზია. აი ამასო დედამთილის სკამს ვეძახითო. ანუ დედამთილი რომ მომდისო, ამ სკამი უნდა შეესთავაზოვარ. აი ამ სკამს ვთავაზობთ თვითონ ხუმრობდა დედამისზე, რომ ჩემი ანუ ჩემი მეუღლე ორ ძალიო, ამას დედამთილის სკამს ეძახისო. ხუმრობდა რა თქმა უნდა. უყურეთ როგორი ლამაზია. სახელები არ ვიცი, ძალიან ცოტა სახელი ვიცი. თვითონაც ვკითხე, თვითონ თუ იცით მეთქი ამდენი ამის ამ სახელები მეთქი და არაო მითხრა ამას რა დაიმახსოვრებს, იმიტომ რომ იმდანად ბევრი სახელობის სუკულენტი და კაქტუსი აქ, ზოგი ისეთი გადამალულია და ჩამალულია, რომ აი ნახეთ ხა ეს უყურეთ რა არის ეს. რაღაცა ძალიან უცხოა. აი რამხელა ხეებია. ამის გაზრდას ალბათ რა ვიცი რამდენი წელი სჭირდება, არ ვიცი 5-6. ეს რაღაცა 3D სუკულენტივით არის ულამაზესი ყვავილი აქ უყურეთ. მე ვიმყოფები ისრაელში და კლიმატიდან გამომდინარე, ესე იგი აქ ძალიან იშვიათად წვიმს, ძირითადად ცხელა, მზე არის და შესაბამისად ალბათ ესეც ერთ-ერთი ფაქტორია ზუსტად იმისი, რომ ესენი ესე საყვარლად და ჯანსაღად გამოიყურებიან. აი ამ თაიგულს დიდი სიამოვნებით ვიჩუქებდი. ახლიდან უნდა განახოთ და ახლოდან. ვაი. თუ მოგწონს ეს ვიდეო, ხო? დალაიქე ჩემი ვიდეო. გახდი ჩემი არხის გამომწერი. და დამელოდე ხოლმე.
წეღან შევიპირე, რომ გამიკეთებს დიდ სასაჩუქრე ყუთს და აბსოლუტურად თითქმის ყველა სახეობის სუკულენტს ჩამილაგებს შიგნით. ამაზე მაგარი საჩუქარი, აი რა ვიცი, რა გინდა სულო და გულო, სიამოვნებით ვიჩუქებ ამ ყველაფერს. ისე გამიხარდა, ისე გამიხარდა რაღაცა. ვაუ, ზღაპარი. ასე რომ მოვრჩები ახლა ამ ვიდეოს გადაღებას, გაბიმზადებს ესე ძალიან ლამაზ ვიდეო იმას ყუთს და ვიჩუქებს სიამოვნებით ამ საყვარლობებს. ეს ახაცა ძალიან არის, არ ვიცი, მაშინი ამ ყვავილის. აქ აქვს კიდე ესეთ ძალიან უცხო კაქტუსი, ნახეთ. ვაუ, როგორც თვითონ წეღარ მითხრა, აი ულამაზესი ყვავილი აქვს, რაღაცა ზღაპრულიო. რა თქმა უნდა, წელწადში ერთხელ ხარობს და დაამთხვიო, ცოტა ძნელია. ვაიმე ღმერთო, როგორი ლამაზებია. ესეც კაქტუსია. ну ეს დედამთილის სკამი. ყველა არის სხვადასხვა. ხო ვითომ ერთმანეთს გავს, მაგრამ აი უყურეთ. ეს მოიასამნისფერო. ну ეს მოშინდისფერო თუ მოწითალო. ეს არ მომწონს. დაუბებულს ყავს. ცოტა არეულობა კი აქვს აქ აშკარად, მაგრამ ну ალბათ ესეც რა ვიცი. სხვანაირად პრინციპში აქ ალბათ არ შეიძლება რომ იყოს. ეს ქარი როცა არის ხოლმე აქ ეტყობა ამას. ჩაკუნეს. აი კერძო სახლი როცა მექნება. აუცი, უბრალოდ გავაკეთებ მსგავს 64-ს მეც. ეს ეგრეთ წოდებული ოპუნცია. ამის საპნებს ვამზადებ ხოლმე. ამ ოპუნცის შიგთავს გელს ვიყენებ და საპონს ვაკეთებ ხოლმე ამ ოპუნციისგან, რომელიც ძალიან სასარგებლოა კანისთვის, ნაოჭებისთვის, რაღაც აკნესთვის, პიგმენტებს საშორებს. ნუ მოკლედ რაღაცა ფანტასტიკა საპონი. ამიტომ დავამატებ ესევე ამ ჩემ ვიდეოში, რომ ისე სურვილი გაქვთ შეიძინოთ აი ამ კაქტუსის ოპუნციის საპონი. მოძებნეთ Facebook გვერდში Lela Soap Laboratory და დამეკონტაქტეთ პირეთ შეტყობინებაში და შეგიძლიათ შეიძინოთ არის გაყიდვაში. აა პლუს ბარემ ვიტყვი, რომ ვისაც სურვილი გექნებათ ისწავლოთ ასევე როგორ ვაკეთებ აი ამ კაქტუსის საპნებს, მაქვს ასევე ონლაინ საპონიფიკაციის კურსი, როგორ, ანუ გასწავლით როგორ უნდა გააკეთოთ თქვენი საკუთარი საპნები. შეგიძლიათ ჩაეწეროთ მაგ ონლაინ კურსეც და გაიაროთ ეგ ტრეინინგი. ხო, აქ ქონდა აი განახოთ რაღაცა ზღაპრული სილამაზის კაქტუსი. ნუ, ნუ ემოციები. აი თან ყავილები აქვს. ура. ეს. ეს ისე ობიანი კაქტუსები. ხედი. იცი რა, სულ იმას ვიზახი ხოლმე, რომ ყველა ფერს თავისი რაღაცა გარკვეული სიმამაზე აქვს, თუნდაც აი ამას. ამასაც ყველა მოფიქრება. იმედია გასიამოვნეთ ამ პატარა ვიდეოთი. და თუ მოგეწონათ ეს ჩემი ვიდეო, რა თქმა უნდა, უნდა დალაიქოთ ეს ვიდეო და გახდეთ ჩემი გვერდის გამომწერი. მე ლუკი შო ვარ. ეს ჩემი ბლოგია. სიამოვნებით გაგიზიარებთ ხოლმე კიდევ ჩემ ახალ ემოციებს. და შეგრძნებებს. აუ ნახე.
ვიყურეთ. ნამ, მეტე აღარ შემიძლია. წივილ-კივილის ხასიათზე ვარ აშკარად. აი ძალიან, რომ რაღაცა მოგწონს და გიხარია და უყურე. აღარ ვიცი, რომელი ერთი განახოთ. ამიტომ დროებით დაგიმშვიდობებით ახლა და როგორც ყოველთვის ძალიან მალე დავბრუნდები. ესეც რაღაცა ერთ-ერთი სახეობის სუკულენტი აქვს. ძალიან მძაფრი სუნი აქვს. არ ვიცი, აი ძალიან მძაფრი თან. სპეციფიკური. ზოგისთვის, ეხა თვითონ ამ სახლის მეპატრონე, რომ მათვალიერებინებდა ამ ბაღს, აქ მომიყვანა და რაღაც ესეთი მასაკნა გასრისა ყვავილი და ვაუ ჰუ და ნახე თუ მოგეწონებაო მითხრა ნუ მე რაღაცა საშინლად არ მომწონს მაგრამ თვითონ ვაიმე პარფიუმ ეუნებოდა მეთქი ოკეი პარფიუმ როგორც გემოვნებაზე რო არ დაობენ და დაობენ რო არის ყოველთვის ეგეთია ნუ რა თქმა უნდა სუნებთან დაკავშირებითაც გემშვიდობებით და თან ვერ გემშვიდობებით, უკვე მე რამდენი დაგემშვიდობეთ და თან აი რა ვიცი. მაგრამ წავეთ. დროებით. მომავალ შეხვედრამდე.